ებისთვის, ამიტომ ისეთ ძირითად პრობლემა არის ხოლმე, ისეთი ადგილების პრობლემა, სადაც იქნება პანდუსი და ზოგადად ადაპტირებული გარემო. ამიტომ ძალიან ხშირად არის ხოლმე, ვისაც მანქანის გაჩერებისას ის ადგილი, რომელიც მეკუთვნის მე, აქვს გაჩერებული მყვას. და ყველაზე მეტად კიდევ უფრო გულდასაწყვეტი არის ისეთი შემთხვევები, როდესაც გადმოვდივარ მანქანიდან და ვიცი რომ იქ იმ ადგილას არის პანდუსი და იმის გამო რომ მანქანა არის ცუდად გაჩერებული, აი პანდუსთან მისასვლელი გზა არის გადაკეტილი. ცდილობ ხოლმე რომ ისეთ ქუჩებზე სადაც ბევრი მანქანა მოძრაობს ან ტროტუარი დაკავებულია ხოლმე, იქ არ ვიარო. მაგრამ მაგის ფუფუნება ხო ყოველთვის არ არის, ან ყოველთვის გვერდს ვერ აუქცევ ამ ტროტუარს, სადაც მანქანებია. არ მინდა ხოლმე რომ ვიყო კრიტიკული მაინცამაინც, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში ყოველას ჩვენ ბევრი პრობლემა გვაქვს. მაგრამ ფიქრობ ხოლმე რომ აი რო გააჩერა ადამიანმა და დატოვა. აი რა იფიქრა მაშინ, ხო? როტოვებდა, იქნება ეფიქრა რომ ეტლით გასავლელი ადგილი მაინც დაეტოვებინა, მაგრამ არა. ბავშვობა რო გავიხსენოთ, ბავშვობიდანვე თითქოს ასე იყო. ავტომობილი ცალსახად დაკავშირებული იყო რაღაცა მასკულინურ აქტივობასთან. მეტიც ზოგჯერ იყო რომ აი ფერებიც კი რაღაცა თუ გავიხსენოთ, აი ლურჯი და მუქი ფერები თითქოს ბიჭების პრეროგატივა იყო და გოგონებისთვის მხოლოდ მაგალითად ვარდისფერი და ასე შემდეგ, ხო? რატომ აქვთ თავად ქალებს საკუთარ ავტომობილებზე სექსისტური სიმბოლიკის სტიკერები, ეს არის ჩვენთვის ერთ-ერთი ყველაზე ამოუცნობი ამბავი, თუმცა აქვე ამაზეც ალბათ არსებობს პასუხები, რამდენად ზუსტი არ ვიცი, მაგრამ ესეც დიდი ამბის ნაწილია. ამბავში გულისხმობს იმას, რომ რეალურად ასევე ისტორიულად, ასევე როგორც ბოლო წლებმა აჩვენა, საკუთარ თავში დაუჯერებლობის ამბავი, ის რომ რაღაცა სტერეოტიპი არსებობს და მოირგებ თითქოს და მიიღებ ამ სტერეოტიპს, ეს არის ძალიან დიდი პრობლემა. ეს არის პირდაპირ გაგებით სხვებისთვის ხელის შეშლა ნებისმიერ საქმეში, იმიტომ რომ შენ თუ რაღაცა განსაზღვრებას უკეთებ შენ თავს როგორც სუსტს, შენზე ბევრად სუსტს საერთოდ ნაბიჯის გადადგმის საშუალებას არ აძლევ, ხო? საგზაო მოძრაობის კულტურის გასაუმჯობესებლად გადავწყვიტეთ მძღოლებს პირადად გავსაუბრებოდით. სწორედ ამ მიზნით დაუკავშირდით ჩვენს თანამოაზრეებს, სამოქალაქო პასუხისმგებლობით გამორჩეულ ადამიანებს, ვისაც ყოველდღიურ ცხოვრებაში ექნებათ დისკომფორტი მძღოლების მანკიერი ქცევების გამო. ჩვენმა თანამოაზრეებმა დაწერეს პერსონალური მიმართვები მძღოლებისთვის, სადაც გულწრფელად უხსნიან რა აწუხებთ და რა დისკომფორტი ექნებათ ჩვენს ქალაქში არსებული საგზაო მოძრაობის პრობლემებით. შემდეგ კი ქალაქში არასწორად გაჩერებული და სექსისტური სიმბოლიკის მატარებელი მანქანების საქარე მინებზე ეს მეგობრული საჯარიმო წერილები დატოვეს. ამ ადამიანებს არ უნდათ სხვა ადამიანებზე ფიქრი. ამ დროს ამ ადამიანებს ავიწყდებათ ყველა და ახსოთ მხოლოდ საკუთარი თავი. ამიტომ თავი ალბათ ის რომ თითოეულმა ადამიანმა, თითოეულმა მოქალაქემ აიღოს საკუთარი თავი პასუხისგებლობა. და არ დაეგლოდოს რაღაცა ვიღაცას ან რაღაცას, რამაც შეიძლება რომ მოაგვარეს კონკრეტული პრობლემები. ფიქრობ მართლა უცნაურია ქვეყანაში, სადაც ამდენი ძლიერი ქალი არსებობს და ძალიან ცნობილები არიან თან ეს ქალები, არ არის ისე რომ არ იცოდეს ვინმე, ბოლოს და ბოლოს ყველაზე ძლიერი ქალი მეფე ჩვენ ყავდა, გმირი ყავდა, თინეიჯერი, უამრავი ჩემპიონი, ძალიან ცნობილი პოეტები, მხატვრები, რომლებიც რეალურად შეცვალეს საქართველო, ჩვენი ქვეყანა. შესაბამისად, ამასთან შედარებით ავტოსაგზაო კულტურასთან მიმართებაში წარმოქმნილი ეს ასე ვთქვათ, სტიკერები, სექსისტური სტიკერები ყოველად შეუსაბამო და მართლა სასაცილოც არის, გარდა იმისა, რომ მართლა დრო მოჭმულია.
ჯერა რომ პერსონალურ კომუნიკაციას ყოველთვის აქვს აზრი და თუმცა ადამიანს პირადად ესაუბრები და უხსნი რა პრობლემას გიქმნის. მისი ერთი შეხედვით უწინარი ქცევა ის იაზრებს თავის პასუხისმგებლობას და ცდილობს ქცევის ცვლილებას. განსაკუთრებით მაშინ, როცა პერსონალურ წერილს ასეთი გამორჩეული და საინტერესო ადამიანებისგან იღებ. სწორედ ამიტომ იმედი გვაქვს, რომ უფრო მეტი ადამიანი გაიაზრებს საკუთარ პასუხისმგებლობას და ერთად ვიზრუნებთ საგზავო მოძრაობის კულტურის ცვლილებას. როცა ამ წერილს წერდი, წარმოედგინე როგორ კითხულობდნენ და როგორი რეაქციები ექნებოდათ. იმიტომ რომ მე სანამ შვილი მეყოლებოდა, ბევრი რამე ჩემთვისაც უცნობი იყო. 10 თვე რაც ვისწავლე როგორია შვილთან ერთად ამ ქალაქში ცხოვრება. ხო და არ მოვიდგენე რომ აი 10 თვის წინანდელი ნანა რომ ამ წერილს კითხულობდა. რა რეაქცია ექნებოდა? ანუ მე მგონია რომ სინდისი არ გამიშვებდა რომ ეს მანქანა ისევ იმ ადგილას დამეტოვებინა.